ვაგრძელებთ ამ ბრძოლას ბოლომდე, სანამ რუსული ქართული ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული, არ გადადგება და არ წავა ქვეყნიდან. მაგრამ ეს არ აწყობს ივანიშვილის რეჟიმს, იმიტომ რომ მივდივართ ტოტალური რეჟიმისკენ, როგორ არ ამეღო ხმა. მთავრობები მიდიან და მოდიან და ჩვენ ვრჩებით. ძალიან შეშინებული არიან ეხლა 4 ოქტომბრის ამბებთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ ყველგან რუსული პროპაგანდა ყოველთვის ნებისმიერ ავტორიტარულ რეჟიმს ეშინია ახალგაზრდებს. იცი რა, მე მიმაჩნია, რომ ქვეყანაში, როდესაც ასეთი რეჟიმი მყარდება, ყველა თაობის წარმომადგენელია შეწუხებული. ნუ ახლა ისინი თუ არ იამაყებენ, მე ვიტრაბახებ. ევროპული პენსია რომ ექნება, დავჯდები იგინე ჰამაკში და გევიხსენებ ამბებს და ამას ვინა ამ იდილიას ვის დავაშლევი მე. ძალიან მიყვარხარ. მეც მიყვარხარ ახალგაზრდები ყველა.